იუსტიციის სამინისტროს ეროვნულ არქივს შვედეთის ბიზნესის ისტორიის ცენტრის დელეგაცია ესტუმრა, რომელიც ძმები ნობელების საქართველოში მოღვაწეობას შეისწავლის. ნობელები საქართველოში მე-19 საუკუნის ბოლოს და მე-20 საუკუნის დასაწყისში საქმიანობდნენ. დელეგაციის წევრები დღესვე შეხვდებიან იუსტიციის მინისტრის მოადგილეს. მომდევნო დღეებში კი შვედის სტუმრების სხვა უწყებების ხელმძღვანელებსაც ესტუმრებიან. Საქართველოს პირველად ეწვია ოფიციალური ვიზიტი ნობელების ოჯახის ოფიციალური წარმომადგენელი და ამ ვიზიტის ფარგლებში უკვე დაიწყება საქართველოს ეროვნულ არქივთან ერთობლივი პროექტი, რომლის ფარგლებში მათ სპეციალურ საიტზე განთავსდება შვედი ბიზნესმენების საქართველოში მოღვაწეობის ამსახველი დოკუმენტები. ეს არის ძმები ნობელების ისტორიის შემსწავლელი პროექტი, რომლის პირველი ეტაპი ჩატარდა აზერბაიჯანში და იქაც გამოავლინეს საინტერესო დოკუმენტები ნობელის ისტორიის შესახებ. იმედი მაქვს, რომ ეს საქართველოში ძალიან ბევრ საინტერესო საქართველოში ძმები ნობელების მოღვაწეობას შეისწავლიან. ოფიციალური მემორანდუმი ქართულ მხარესა და შვედეთის ბიზნეს ისტორიის ცენტრს შორის დღეს გაფორმდა. შეთანხმება მიზნად ისახავს საქართველოში ისტორიისა და იმ დოკუმენტების დეტალურ გაცნობას, რომელიც საქართველოს ეროვნულ არქივსა და ბათუმის ნობელის ტექნოლოგიურ მუზეუმში არის დაცული. საუბარი 1860-1920 წლებში შვედური კომპანიების მუშაობაზე საქართველოში. ხვალიდან დელეგაციის ვიზიტი ბათუმში გაგრძელდება. უცხოელი სტუმრები ნობელის ტექნოლოგიური მუზეუმის ექსპონატებს გაეცნობიან და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის თავმჯდომარესთან გამართავენ შეხვედრას. საქართველოს პირველად ეწვია ოფიციალური ვიზიტი ნობელების ოჯახის ოფიციალური წარმომადგენელი და ამ ვიზიტის ფარგლებში უკვე დაიწყება საქართველოს ეროვნულ არქივთან ერთობლივი პროექტი, რომლის ფარგლებში მათ სპეციალურ საიტზე განთავსდება შვედი ბიზნესმენების საქართველოში მოღვაწეობის ამსახველი დოკუმენტები. ეს არის ძმები ნობელების ისტორიის შემსწავლელი პროექტი, რომლის პირველი ეტაპი ჩატარდა აზერბაიჯანში და იქაც გამოავლინეს საინტერესო დოკუმენტები ნობელის ისტორიის შესახებ. იმედი მაქვს, რომ ეს საქართველოშიც ბევრ საინტერესო მასალას აღმოაჩენს. ძმები ნობელების მოღვაწეობის შესახებ ისტორიული ფაქტების შესწავლა საქართველოშიც მოხდება. თბილისში შვედეთის ბიზნესის ისტორიის ცენტრის დელეგაცია ჩამოვიდა. ექსპერტები იმ დოკუმენტაციას გაეცნობიან, რომელიც ეროვნულ არქივსა და ბათუმის ნობელის ტექნოლოგიურ მუზეუმში არის დაცული. საუბარი 1960-1920 წლებზე, პერიოდზე, როდესაც შვედური კომპანია საქართველოში მუშაობდა. შვედეთის ბიზნესის ისტორიის ცენტრის წარმომადგენლები თბილისსა და ბათუმში მოპოვებულ მასალებს ინტერნეტში სპეციალურ ვებგვერდზე ატვირთავენ. დელეგაცია საქართველოში 24 მარტამდე დარჩება. იმედი მაქვს, რომ ძმები ნობელების მოღვაწეობასთან დაკავშირებით საქართველოში ძალიან ბევრ საინტერესო მასალას აღმოვაჩენთ. ჩვენთვის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია იმ დეტალების შესწავლა, რომელიც ნობელების ისტორიასთან არის დაკავშირებული. ამ ვიზიტის ფარგლებში დაიგეგმება ერთობლივი პროექტი, რომლის შემდეგაც განხორციელდება სპეციალურ საიტზე იმ ინფორმაციის განთავსება, რომელიც ეხება შვედ ბიზნესმენებს და დღეს ინახება საქართველოს იუსტიციის სამინისტროს ეროვნულ არქივში. ფოტოგრაფიაში კიდევ ერთი საინტერესო თემის სტუმარი შემოგვიერთება, მანამდე კი ტრადიციულად სიუჟეტი ვნახოთ. რა სახის დოკუმენტი ინახება ეროვნული არქივის საცავებში ძმები ნობელების შესახებ და რა მიზნით ჩამოვიდა მათი შთამომავალი ჩვენს ქვეყანაში? ნახეთ სიუჟეტში. უმნიშვნელოვანესი დოკუმენტები, რომლებიც ძმები ნობელების საქართველოსა და აზერბაიჯანთან კავშირს ადასტურებს, საქართველოს იუსტიციის სამინისტროს ეროვნულ არქივშია დაცული. ნობელის პრემიის დამფუძნებელი, შვედი ქიმიკოსი, ინჟინერი, იარაღისა და დინამიტის დამამზადებელი ალფრედ ნობელი და მისი ძმა კავკასიის ქვეყნებითა და საქართველოთი 1860-90-იან წლებში დაინტერესდნენ. დოკუმენტები, რომლებიც ეროვნულ არქივში ინახება, 1898-1910 წლებშია გაფორმებული და მათი საქმიანობის შესახებ წარმოდგენას გვიქმნის. ძმები ნობელების მიერ ბაქოში რეალური სასწავლებლისათვის სტიპენდიის დანიშნვის შესახებ. მეორე საქმე მოიცავს დოკუმენტებს ბაქოში ერთ-ერთი გიმნაზიის სასწავლებლის გახსნის ნებართვის შესახებ. და აგრეთვე შვედეთ-ნორვეგიის მისიის მიმართვა საგარეო საქმეთა სამინისტროსადმი ბათუმში ძმები ნობელების სახელობის ქარხნის დირექტორად შვედეთ-ნორვეგიის ვიცე-კონსულის დანიშნვის შესახებ. სწორედ ამ ისტორიული დოკუმენტაციით შვედეთის ბიზნესის ისტორიის ცენტრი დაინტერესდა და მათი დელეგაცია საქართველოს 4 დღით ესტუმრა. ეროვნულ არქივში ვიზიტისა და იუსტიციის მინისტრის მოადგილესთან შეხვედრის შემდეგ დღეს ბათუმში გაემგზავრებიან, სადაც უფრო მრავალრიცხოვან მასალას გაეცნობიან. მათი საქმიანობისთვის საქართველოში და განსაკუთრებით ბათუმში ვიზიტი გადამწყვეტი მნიშვნელობისაა. პირველ რიგში ეს ვიზიტი
ძმები ნობელების შესახებ სრული ინფორმაციის მოპოვებაში დაგვეხმარება, რადგან მათ საქართველოსთან ხანგრძლივი კავშირი ჰქონდათ. და იმისთვის, რომ შვედეთისა და საქართველოს ურთიერთობებზე ვისაუბროთ, ჩვენი ქვეყნების ისტორიული კავშირი საფუძვლიანად უნდა შევისწავლოთ. მიზანი არის კონკრეტული, რომ მათ ჰქონდათ კავშირი საქართველოსთან, კონკრეტულად აზერბაიჯანიდან ნავთობის ტრანსპორტირება ხდებოდა საქართველოს გავლით, ბათუმის გავლით კონკრეტულად, მიწოდება ხდებოდა მთელი ევროპისათვის და შესაბამისად მათთვის საინტერესოა რა საქმიანობას ეწეოდნენ საქართველოში და რა ისტორიული მონაცემები არის მათ შესახებ. იუსტიციის მინისტრისა და შვედეთის დელეგაციის შეხვედრისას გადაწყდა, რომ საქართველოსა და შვედურ მხარეს შორის თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდება. მომავალში შვედეთს საქართველოს ეროვნული არქივის დელეგაცია წვევა. იმ ასალებს კი, რომლებსაც ვიზიტისას თბილისსა და ბათუმში შეისწავლიან, ძმები ნობელების სპეციალურ ვებგვერდზე განათავსებენ. რახელ შეკრულების გასაფორმებლად ჩამოვიდა საქართველოში ნობელის თანამომავალი. ამის შესახებ ჩვენი სტუმარი იუსტიციის სამინისტროს ეროვნული არქივის გენერალური დირექტორი საუბრებს ქალბატონი თია ქიმერიძე, რომელიც უკვე ჩვენთან არის სტუდიაში. სტუმრად, დიდი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისათვის. უკაცრავად თეონა იაშვილია ჩვენი სტუმარი. ძალიან საინტერესო თემაზე მოგვიწევს დღეს საუბარი. რა სახის დოკუმენტები ინახება ეროვნულ არქივში? პირველ რიგში ამის შესახებ პრობლემობთ, რითიც ასე დაინტერესდა შვედები. ნობელები საქართველოში ჩამოვიდნენ 19 საუკუნის მიწურულს, თუმცა მანამდე ისინი ზოგადი ხასიათის ვიზიტით იმყოფებოდნენ არაერთხელ თბილისში და ბათუმში. მინიდენ 1870-იანი წლებიდან ისინი უკვე ბაქოში მოღვაწეობდნენ და შესაბამისად დაინტერესებული იყვნენ ნავთობის სატრანზიტო გზით. აქედან გამომდინარე ჩვენთან ინახება ის დოკუმენტები, რომელიც ეხება მათ სააქციო საზოგადოებას ატლას დიზელს და სააქციო საზოგადოება ბალტიკას. გარდა ამისა, მოგეხსენებათ, რომ იმ პერიოდში საქართველო და აზერბაიჯანი იყო ერთი რუსეთის იმპერიის სამხრეთ გუბერნია და შესაბამისად ყველა ის დოკუმენტი, რომელიც იქმნებოდა ბაქოში, ნაწილობრივ თავსეყრიდა ცენტრალური დოკუმენტები, თავსეყრიდა თბილისის გუბერნიის არქივში. აქედან გამომდინარე, დელეგაცია დაინტერესებული აი ამ დოკუმენტების მოძიებით შესწავლით და შემდეგ სპეციალურ საიტზე, ბრანობელის სპეციალურ საიტზე ამ დოკუმენტების ციფრული ვერსიების განთავსებით. გასაგებია, დღეს როგორც ვიცი, უკვე სიუჟეტ შეთანხმეთ, რომ ისინი ბათუმში გაემგზავრნენ, სადაც გარკვეული დოკუმენტების ნაწილია იქ. აი ამის შესაძლებელია ბათუმში გახალთ სპეციალური მუზეუმი გახსნილი. ეს არის ძმები ნობელების ტექნოლოგიის მუზეუმი, სადაც ინახება არა მხოლოდ დოკუმენტები, არამედ ძალიან საინტერესო სამუზეუმო ექსპონატებიც. ამის დათვალიერების შემდეგ ისინი შეხვდებიან აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ხელმძღვანელობას, მოხდება ინფორმაციის გარკვეული გაცვლა, დათვალიერებენ ბათუმის პორტს, სადაც მოღვაწეობდნენ სწორედ ძმები ნობელები და სადაც იყო მათი სააქციო საზოგადოების პირველი ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა. და ძალიან საინტერესო ხელშეკრულების შესახებაც უნდა ვისაუბროთ. შვედეთის ბიზნეს ისტორიის ცენტრსა და ჩვენს ეროვნულ არქივს შორის ხელშეკრულება დაიდო. ისინი შეისწავლიან არა მარტო ძმები ნობელების შესახებ, არამედ ზოგადად შვედური კომპანიების ბიზნესის ისტორიის შესახებ მიიღებენ ინფორმაციას. ეს ის დოკუმენტები, როდესაც მათ გადაეცემათ, გახდება თუ არა საჯარო? შეიძლება ნებისმიერ ადამიანს რო მიიღოს მათზე ინფორმაცია. ეს დოკუმენტები დღეს საქართველოში უკვე გახსნილია და საქართველოს მოქალაქეებს შეუძლიათ ამ დოკუმენტების გაცნობა უკვე დღეს, თუმცა იმისთვის, რომ ის უფრო ხელმისაწვდომი იყოს საერთაშორისო საზოგადოებისათვის, სწორედ ამაში დაგვეხმარებიან ჩვენ შვედი კოლეგები და ამ საზოგადოების მეშვეობით, ამ ორგანიზაციის მეშვეობით ჩვენ შესაძლებლობა გვექნება, რომ სპეციალურ საიტებზე განვათავსოთ ინგლისურენოვანი ანოტაციები, ჩვენი დოკუმენტები და შესაბამისად ნებისმიერი ქვეყნის მოქალაქეს უკვე საშუალება ჰქონდეს გაეცნოს საქართველოში დაცულ დოკუმენტებს. გასაგებია. შვედეთის მხარისაც რომ ინტერეს მოკლებული არ უნდა იყოს, ეს ყველაფერი გასაგებია. რაც შეეხება ჩვენს მხარეს, საქართველოს მხარისთვის რამდენად მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი ამის შესახებ? ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მათი ვიზიტი, ვინაიდან აქედან იწყება ჩვენი თანამშრომლობა უკვე შვედ კოლეგებთან, არა მხოლოდ არქივისტებთან, არამედ შვედეთის მეცნიერებათა აკადემიასთან, შვედეთის ნობელების მუზეუმთან, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მათი მეშვეობით ჩვენ გავეცნობთ თანამედროვე ტექნოლოგიებს, რომლის მეშვეობითაც ხდება დოკუმენტების რესტავრაცია, შენახვა, დაცვა. გარდა ამისა, ჩვენ უკვე საშუალება გვექნება, რომ საქართველო სრულფასოვნად იქნას წარმოდგენილი ნობელების საერთაშორისო დონის საიტებზე. გასაგებია. კიდევ ერთი საინტერესო ინფორმაცია გავიგე იმის შესახებ, რომ ბათუმის მუზეუმში ინახება ბოთლები, სადაც ჩამოასხეს ნობელებმა სწორედ ნავთობის ნიმუშები. ამის შესახებაც რომ გვიყვება? ასეთი ბოთლები შეკვეთით იქნა დამზადებული თ
თავის დროზე სულ რამდენიმე ათეული, ანუ 100-მდე ბოთლი იქნა დამზადებული, როგორც სუნამოებისთვის ამზადებენ ხოლმე სპეციალურ ფლაკონებს, ასე იქნა ეს ბოთლები სპეციალური შეკვეთით დამზადებული და ბაქოში ჩამოასხეს პირველი ნედლი ნავთობი. Am ბოთლების დიდი უმეტესობა დაიკარგა სამწუხაროდ დროთა განმავლობაში და ერთი ცალი შემორჩა ბათუმში, რომელიც აი სწორედ აი მუზეუმში ინახება. Amit ძალიან დაინტერესდნენ შვედეთის ბიზნესის ისტორიის ცენტრის წარმომადგენლები და ძალიან დიდი იმედი აქვთ, რომ შეძლებენ ამ ბოთლის ნახვას და ხელის შეხებას და შემდეგ უკვე ფოტოების გადაღებას, რომელიც დაიდება ამავე საიტზე, ბრანობელების საერთაშორისო საიტზე. გასაგებია. Და ზოგადად ეროვნულ არქივს აურის ბოლოს რო გითხრათ, როგორი ურთიერთობა აქვს უცხოელ კოლეგებთან და ხვარი გეგმება კიდე ერთობლივი რაიმე უახლოეს მომავალში 30-ში ჩვენთან სტუმრად ჩამოვლენ უკვე ჩვენი ფინელი კოლეგები. ფინეთის არქივის ხელმძღვანელი ამავე დროს გახლავთ ფინეთის სახელმწიფო ჰერალდიკის კომისიის თავმჯდომარე. შესაბამისად მას ექნება როგორც ჩვენთან, ასევე საქართველოს პარლამენტში შეხვედრები. Მათი გამგზავრების შემდეგ უკვე იგეგმება ერთობლივი პროექტის დაწყება უკრაინელებთან, სადაც უკრაინელი პოეტი ქალის რესია უკრაინკასთან საიუბილეო წლისადმე მიძღვნილი დოკუმენტური ფილმის ერთობლივად გადაღებას ვიწყებთ, ხოლო მაისში უკვე იგეგმება იუნესკოს კონფერენციაში მონაწილეობის მიღება, რომელიც პოლონეთში გაიმართება. Მოგოდ ძალიან საინტერესო გეგმებია. დიდი მადლობა ბრძანებისათვის და საინტერესო საუბრისთვის. Ჩვენს ეთერში კი აფიშის დრო მოვიდა, ერთად გავიგებთ სადა როგორ უნდა გავატაროთ დღევანდელი საღამოს, რომ ყურადღებით უყურეთ.